სტუდია. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, 14 საათი და 10 წუთი შესრულდა და რადიო პირველი არხის ეთერი ღია სტუდიას ეთმობა. გადაცემას დღეს მე ჟურნალისტი ნათია არველაძე გავუძღვები. ჩვენი სტუმარი გახლავთ საპარლამენტო უმრავლესობის წევრი თიანეთის მაჟორიტარი დეპუტატი ზაქარია ქუცნაშვილი. მოგესალმებით ბატონ ზაქარია, მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის, რომელიც ქვეყანაში მიმდინარე მნიშვნელოვან მოვლენებთან დაკავშირებით გაგვაცნობს საკუთარ პოზიციას და უპასუხებს თქვენ შეკითხვებს. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, შეგიძლიათ დაგვირეკო ტელეფონების ნომრებზე 240-92-92. თქვენ გვისმენთ ტალღაზე FM 102 და 4, რადიო პირველი არხის მოსმენა და ასევე ყურება შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებითაც 1 TV-ზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ ზაქარია. მოგესალმებით ნინო. თუ შეიძლება საუბარი დავიწყოთ თავად საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე საკითხებით. უმრავლესობის საპარლამენტო გუნდში მოხდა გარკვეული ძალთა გადანაწილება, წარმოდგენილი იყო ქართული ოცნება 6 ფრაქციით, ამჟამად 8 ფრაქციით არის წარმოდგენილი. ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ 2018 წელს უმრავლესობაში კიდევ უფრო მეტი განსხვავებულ უმრავლესობის მხრიდან კიდევ უფრო მეტ განსხვავებულ აზრს მოვისმენთ და მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტა უფრო მეტი კონსენსუსით საფუძველზე მოგიწევთ. თუ გარკვეულწილად შეიძლება რომ დაზარალდეს ამით ქართული ოცნების ერთიანი გუნდი. აი თუ შეიძლება რას გვეტყოდით აი ამ შესახებ? კეთილი ნინო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩემთვის საყვარელ მსმენელს, პირველი არხის რადიოს მსმენელებს. წელს ჩემი პირველი სტუმრობა თქვენს რადიოში და ამიტომაც მინდა ყველას თქვენს მსმენელს უსრო წარმატება, ბედნიერება პირად ცხოვრებაში. მცირე კორექტირება მოგეხსენებათ, რომ საარჩევნო კანონმდებლობის შესრულის კვალობაზე გაერთიანდა საარჩევნო ოლქი და ჩემი სამაჟორიტარო ოლქის არეალი იწყება დუშეთის მუნიციპალიტეტიდან თიანეთის გაგრძელებით და ლამაზი ყაზბეგის მუნიციპალიტეტის დასრულებით. ასე რომ ანუ როგორ შეიძლება მოგიხსენიოთ? ამ შემთხვევაში მე წარმოადგენს დუშეთის, თიანეთის, ყაზბეგის და ბაზალეთის დევნილთა დასახლებას საქართველოს პარლამენტში. ეს არის ჩემი საარჩევნო ოლქის ადმინისტრაციული საზღვრები. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, რომ ასთა სხვადასხვაობა და დისკუსია რამდენ დამატებით შეთანხმებას მოიწვევს და ხომ არ დაასუსტებს ეს უმრავლესობას. მე ვფიქრობ, სწორედ ამისკენ უნდა მივისწრაფოდეთ ჩვენ, რომ ბევრი დისკუსია იყოს, ბევრი შეთანხმება დაგჭირდეს ამ დისკუსიის კვალობაზე, იმიტომ რომ განვითარება სწორედ ასთა მრავალფეროვნებაშია და არა ერთი წამოყენებული აზრის უპირობო მიღებაში. ასე რომ მე ამ მრავალფეროვნებაში ვხედავ, გაერთიანებულ მრავალფეროვნებაში ვხედავ წარმატებას და არ მიმაჩნია, რომ განსხვავებული აზრი ან თუნდაც კამათი უმრავლესობის შიგნით ეს დემოკრატიას საფრთხეს შეუქმნის. ანუ კიდევ უფრო საინტერესო შეიძლება იყოს 2018 წელს საქართველოს პარლამენტი. კი, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ წარმოიდგინეთ 2018 წელი სამი დიდი რეფორმის დაწყების პერიოდია. ერთი გახლავთ განათლების რეფორმა და მოგეხსენებათ განათლების სისტემა მოწყურებულია რეფორმის ჩატარებად, ჩვენ სერიოზული გარღვევა გვჭირდება განათლების სფეროში. მეორეა საპენსიო რეფორმა, რასაც ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე ელოდება, რომ ამ უსამართლო კომუნისტური გათანაბრებითი პენსიებიდან გადავიდეთ უფრო სამართლიან, უფრო დიფერენცირებულ, უფრო გრძელვადიან რეფორმაზე მეორე და მესამე ყველა ელოდება იმას, თქვათ, ინფრასტრუქტურის სფეროში, როდესაც დაგეგმილი გვაქვს ლამის ორჯერ მეტი ხარჯების გაწევა, შევძლებთ თუ არა გარღვევის გაკეთებას ინფრასტრუქტურის განვითარების სფეროში. გარღვევაში მეგულისხმობთ კიდევ უფრო წინ წასვლას, კიდევ უფრო მეტი მოცულობის თანხების დახარჯვას და მეტი გზის და ხიდის და წყალმომარაგების სისტემის აშენებას, ვიდრე შევძლებთ წინა წლების განმავლობაში. კარგი. ბატონ ზაქარია, ხალხი და პარლამენტი, რომელსაც ნდობის მანდატს აძლევს სწორედ მოსახლეობა. რამდენად ხელმისაწვდომია დღეს ხელმისაწვდომი არიან დეპუტატები მოქალაქეებისთვის. ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის თანახმად, უმრავლესობა გამოკითხულებს გულისხმობს 55% ფიქრობს, რომ პარლამენტის წევრთან შეხვედრა ძნელად მოსახერხებელია, 34% აზრით ეს შესაძლებელია და 11%-მა არ იცის შეძლებს თუ არა იგი სურვილის შემთხვევაში რომ შეხვდეს დეპუტატს. თქვენ როგორ აფასებთ, რამდენად რეალურია ეს სურათი და თავად თქვენ რამდენად ხელმისაწვდომი ხართ თქვენი ამორჩევლისთვის? ნინო, თანამედროვე ეპოქაში თუ თანამედროვე დეპუტატთან გაქვს საქმე, ჩათვალეთ, რომ შეუძლებელია ეს იყოს ხელმიუწვდომელი.
იმიტომ თანამედროვე ციფრულ სამყაროში, როდესაც შენ გაქვს კომუნიკაციის ისეთი ალტერნატიული საშუალებები, როგორც არის ტელევიზია, რადიო, ტელეფონი, ინტერნეტი, სოციალური ქსელები, პირადი მიმოწერისთვის მეილების სისტემა, ისეთი კომუნიკაციის არხები, როგორც არის WhatsApp-ი და Viber-ი, შეუძლებელია, ანუ იმდენად ბევრი ინსტრუმენტს ფლობ, თუ ჩვენ წინაპარი მხოლოდ და მხოლოდ ორ ინსტრუმენტს ფლობდა, ამ პოსტით უნდა გაეგზავნა წერილი, ამ პირადად უნდა ენახა და დალაპარაკებოდა, დღეს მოქალაქეების ხელში ამდენი ინსტრუმენტია, ასე რომ დაინტერესებული მოქალაქე აუცილებლად გიკავშირდება ან ერთით, ან მეორეთ, ან მესამით, ან მეოთხეთი, ხოლო ინტრიგანებს კიდე ტელერადალებს, რა ქვია, რუსთავი აქ არის, მისცემს ეთერს და ალაპარაკებს ნებისმიერს, ვისაც უნდა რომ ჩირკი მოსწოს. ჩვენს კოლეგებს მაინც ნუ შევეხებით ჩვენ თხოვნა. ბატონ ზაქარია, თქვენ აი თანამედროვე მიღწევებზე საუბრობდით და რამდენად ჩემთვის ცნობილია უკვე ინიცირებულია საკითხი მოქალაქეების მხრიდან პარლამენტისთვის პეტიციის ელექტრონული ფორმის წარდგენის შესახებ. ანუ ეს უფრო რაღაცნაირად არის მაღალი სტანდარტების დანერგვა არის საკანონმდებლო საქმიანობაში მოქალაქეების მხრიდან და ორიოდე სიტყვით რო გითხრათ, რას გულისხმობს ეს უფრო კონკრეტულად? ეს გულისხმობს იმას, რომ თუ აქამდე ნინო მოქალაქე უნდა შეწუხებული იყო და პირადად ჩაებარებია კანცელარიაში წერილობით ფორმით თავისი პეტიცია ან პოსტით გამოეგზავნა, უკვე შეუძლია მესტიიდან, თელავიდან თუ ყაზბეგიდან ოთახიდან გაუსვლად გამოაგზავნოს ეს თავისი პეტიცია და ამით თქვათ გამოიყენოს ეს კომუნიკაციის არხი როგორც სწრაფი, კომფორტული და იაფი არხი დასაკავშირებლად. კარგი, ეხლა შევეხოთ მაჟორიტარ დეპუტატებს. იგივე გამოკითხვის თანახმად უმრავლესობამ არ იცის ვინ არის მისი მაჟორიტარი დეპუტატი. აი ეს ხდება იმის ფონზე, როდესაც სწორედ მაჟორიტარული წესით არჩევნები გახდა ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი საკონსტიტუციო პროცესისა. როგორ ფიქრობთ, აი ეს რამდენად შემაშფოთებელია თუ ეს ასეა? და ხომ არ ნიშნავს იმას, რომ აი ეს მაჟორიტარული არჩევნები უკვე აი ამ მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის უნდა გაუქმებულიყო და არ უნდა მომხდარიყო მისი გადავადება. თქვენი პოზიცია როგორ იქნება აი ამასთან დაკავშირებით? ჩემი პირადი პოზიცია იყო ასეთი და რჩება ნინო, რომ მე იმაჩნია, რომ უმაღლესი წარმომადგენლითი ორგანო შეუძლებელია წარმოდგენილი იყოს მხოლოდ დედაქალაქიდან. და უმაღლესი წარმომადგენლითი ორგანოს იმიტომ ქვია წარმომადგენლითი ორგანო, რომ იქ წარმოდგენილი უნდა იყოს საქართველოს ყველა რეგიონი, ყველა მუნიციპალიტეტი. ამიტომაც ვინც საუბრობს იმის თაობაზე, რომ მოდი გავაუქმოთ მაჟორიტარულ სისტემა, მას არ აქვს ჩემი აზრით კარგად გააზრებული, რას ნიშნავს წარმომადგენლობითი დემოკრატია, რას ნიშნავს წარმომადგენლობითი დემოკრატია და არა პარტიული დემოკრატია და ერთმანეთში ურევს პარტიულსა და წარმომადგენლობითს ერთმანეთში. შესაბამისად, ერთი მეორეს არ გამორიცხავს, მაგრამ სწორედ პარტიული დემოკრატიის მხარდამჭერებს სურთ რომ გამორიცხონ. ისინი ამბობენ, რომ პარლამენტი მხოლოდ პარტიების წარმომადგენლებისაგან უნდა კომპლექტებოდეს. მე კიდევ ამბობ, რომ პარტიებს უნდა ქონდეთ და აქვთ კიდევაც უფლება, რომ წარმოადგინონ ხალხი, მაგრამ ეს ხალხი უნდა აირჩიოს საქართველოს რეგიონებმა და რეგიონების შვილები უნდა იყოს საქართველოს პარლამენტის წარმოადგენელი და არა მხოლოდ დედაქალაქის. ამ საკითხს აქვს სხვა ასპექტიც ნინო, მე ბევრი შემიძლია ვისაუბრო ამის თაობაზე, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ასპექტიც მოგეხსენებათ, რომ ჩვენი კონსტიტუცია კრძალავს რეგიონალური ნიშნით პარტიების შექმნის უფლებას და თუ ჩვენ მაჟორიტარულ სისტემას გავაუქმებთ, ჩათვალეთ, რომ აფხაზები და ოსები ვერასდროს ვერ შექმნიან სოხუმის და ცხინვალის პარტიებს. და თუ ისინი სოხუმის და ცხინვალის პარტიებს ვერ შექმნიან, ვერ მიიღებენ საქართველოს ერთიანი სახელმწიფოს ხელისუფლების ორგანოების არჩევაში მონაწილეობას. და თუ ისინი ამ პროცესში ვერ მიიღებენ მონაწილეობას, ისე გამოდის, რომ ჩვენი საარჩევნო სისტემა ნაცვლად ინტეგრაციისა, დეზინტეგრაციის პროცესს აახალისებს. ერთადერთი სისტემაა საარჩევნო სისტემა, რომელიც ხელს უწყობს რეგიონების ჩართვას ერთიანი ქართული სახელმწიფოს მართვის სფეროში, ეს არის მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა. ეს მეორე დიდი არგუმენტი და ამაზე თქვენ კონტრარგუმენტი მე მგონი არ მოგისმენიათ არსად. და ბატონ ზაქარია, ეს თქვენი განცხადება ხო არ ნიშნავს იმას, რომ საერთოდ არ გაუქმდება მაჟორიტარული არჩევნები? მე პირადად ესეთ პოზიცია მქონდა, პოზიცია მქონდა, არ მარტო მე, ძალიან ბევრი ადამიანს, რომ იმის გამო რომ პარტიებს სურთ რომ საარჩევნო მონოპოლია ჩაიდონ ხელში, ამის გამო საქართველოს რეგიონებს და საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას პრობლემები არ უნდა შეუქმნათ. პარტიების სურვილი ბუნებრივია. მათ სურთ მონოპოლისტები გახდნენ და მოქალაქეები აიძულონ იმ 5 თუ 10 მოტივტივე პარტიიდან რომელიღაცას მისცენ ხმა, მაგრამ მე ჩვენ ქვეყანას ასე სურს ქვეყნის გრძელვადიანი განვითარებისათვის ასე ჯობია, სერიოზული დისკუსია ხო ამ თემაზე არ წარმოებულა.
გასაგებია. ისე თქვენთვის ეს დღეს სადაოდ საკითხს წარმოადგენს. თუმცა მე მინდა Freedom House-ის შეფასება მოგიყვანოთ, რომელიც სადაც წერია, რომ ეს სასიკეთო ცვლილებები, რომელიც კონსტიტუციაში დაფიქსირდა, აქ საუბარი არის სწორედ ამ გაუქმებაზე, ამ არჩევნებზე რომ არ ამოქმედება და უკვე მომდევნო საპარლამენტო არჩევნებზე რომ ამოქმედება, სწორედ ეს მიაჩნია უარყოფით ტენდენცია, ვინაიდან ეს ქართული ოცნების მთავრობას უპირატესობას ანიჭებსო. ეს სწორედ მაჟორიტარული წესით არჩევნები და აი ამ Freedom House-ის მოსაზრებას პატივსაცემ, მაგრამ არ ეთანხმებით. კარგით. თუ ეთანხმებით, მაშინ თქვენი კოლეგის პარლამენტის საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის თავმჯდომარის გიორგი კახიანის მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ფრაქციების ფორმატში მინისტრების მოსმენა გასაუქმებელია. აქვე მე შეგახსენებთ საიას ანგარიშს, სადაც წერია, რომ 2016 წლის საშემოდგომო და 2017 წლის საგაზაფხულო სესიის განმავლობაში სამთავრობო საათი არც ერთხელ არ ჩატარებულა. რეგლამენტი ამას გავალდებულებთ. აი როგორ ფიქრობთ, თქვენი დამოკიდებულება რამდენად ხშირად უნდა სტუმრობდნენ მთავრობის წარმომადგენლები პარლამენტს? იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გადავდივართ საპარლამენტო მმართველობის სისტემაზე, ბუნებრივია პარლამენტის მუდმივ მოქმედ ორგანოებს უნდა ქონდეთ ბერკეტები მთავრობის ეფექტური კონტროლისათვის. ამიტომაც რაც შემა კოლეგამ გაგა კახიანმა ბრძანა, ეს სამრჩევლო საკითხია, საინტერესო საკითხი, მაგრამ სამრჩევლო საკითხია. თქვათ, რომ მუდმივ მოქმედ ორგანოებს და ფრაქცია მათ შორის ერთ-ერთი მუდმივ მოქმედი ორგანო გახლავთ კომიტეტის პარალელურად, რა ინსტრუმენტი უნდა ქონდეს ხელში იმისათვის, რომ თავის წვლილი შეიტანოს მთავრობის კონტროლში. ასე რომ ჩვენ მოგვიწევს ამ საკითხს მსჯელობა და მე თავში ვეთქვი, რომ პირიქით ბატონი გაგას და სხვების აზრები, რაც ამ დისკუსიას წაახალისებს, ხარდასაჭერი თუ უარსაყოფი, ჩემთვის მისაღებია, იქიდან გამომდინარე, სწორედ ამ დისკუსიაში იბადება უკეთესი მმართველობა, ამ დისკუსიაში იბადება უკეთესი დემოკრატია. კარგით, სანამ მორი კითხვას დაგისვამდეთ, მოდით მსმენელს მოусმინოთ, თუ შეიძლება ყურსასმენი მოირგეთ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით, დაგვიშვით კითხვა. მოგესალმებით. ბატონ ზაქარია, თორსა დაგვიანებით გილოცავთ. დიდი მადლობა, თქვენს გილოცავთ. უფლება დამცველი ვალერი ვარ ოზმანოვიდან. ბატონ ზაქარია, მე ტელეკინაგის სანამ თქვენ ბატონ ჩეულიშვილის პარტიაში იყავით. ახლა მე რამოდენიმე შეკითხვა დაგისვა, თქვენ ხართ კვალიფიციური იურისტი, მე ვიტყოდი უმაღლეს დონისაც, მაგრამ რამოდენიმე შეკითხვას დაგისვა, თუ შეიძლება რომ აი გამწეთ ამ შეკითხვაზე პასუხი. უპირველეს ყოვლისა, რაც შეეხება ამ პენსიის რეფორმას, ეს არ იმუშავებს მე ბატონ დავითანაც მქონდა სერგეენკოს სანამაზე ასე თქვათ პატარა კამათი ეს არ იმუშავებს საქართველოში და რატო? იმიტომ რომ 50 წლის ასაკიდან რომ დაიწყეს დაგროვითი პენსია, ხო? ის 50-დან 60 წლამდე 10 წელი 10 წლის ლარი მდგომარეობაში იქნება 500 ლარი, შეიძლება ეს 500 ლარი დღეს ის 180 ლარი იქნება ჯობდეს, ვიდრე მაშინდელი 500 ლარი. როგორი ინფლაცია იქნება ქვეყანაში, კაცმა არ იცის. ეს ფული ხო ეგრე ხო არ იდება, ეს ფული იქნება სადღაც ბურუნვა მიეცეს ამ ფულსა, ხო? ეს იქნება პირველი შემთხვევა, შეიძლება საერთოდ აღარც იმუშაოს მოხდეს ისე როგორც 90-იან წლებში მოხდა ეს ხალხის ანაბრები რომ დაიკარგა. ეს იქნება პირველი შემთხვევა, ეს ერთი შეკითხვა. ახლა მეორე შეკითხვა. უბრალოდ იცით რა არის, ტელევიზიით გამოდამატინად ბატონი კაკულია იყო 4400 ლარი მაქვს ხელფასიო და 5 სულიანი ოჯახსო და არამყოფნისო და ჩვენო მუშაობთო რომ დეპუტატებს და მინისტრებს კიდე გაეზარდოსო და ესეთი განცხადება ზოგი დეპუტატების სიცხვილია იქნება ეს ხო იმ ხალხს აწუხებს, ვინც სოციალურად დაუცველია, ვინც 100 ლარიან და 180 ლარიან პენსიები აქვს, ეს ხო აღიზიანებს მათ, ხო? არ შეიძლება ესე რომ და კიდე რაც შეეხება ახლა თქვენ ესეთი რამე დადეთ მაჟორიტარ დეპუტატებთან დაკავშირებით, სოხუმი და ისა რა ქვია ცხინვალი ახსენეთ. აი სოხუმი და ცხინვალის იმით რა ქვია წარმომადგენელი
ახლა აფხაზი ხვალს ვინმე ისეთი აფხაზი რომელიც დღეს სოხუმში ცხოვრობს და რუსეთის მოქალაქეობა არ აქვს აფხაზეთში აფხაზური მოქალაქეობა არავის არ აქვს და ესეთი ვინმე ხვალს ჩვენა პარლამენტში თუნდაც ცხინვალში არა იგივე იქიდან დევნილები არიან რომელიც სამინისტროებშიც მუშაობენ და პარლამენტშიც არიან წარმოადგენლები და ეს მაჟორიტარი დეპუტატი და შეკითხვა კიდე კანონმდებლობა როგორი იმას კარნახობს ჩვენ შეუძლია ამავდროულად მინისტრიც იყო და მაჟორიტარი დეპუტატიც გულისხმობ ბატონ ლევან კობიაშვილი დიდი მადლობა. კარგი, დიდი მადლობა. კეთილი, რამოდენიმე შეკითხვა დასვა ჩვენ მოსმენელმა. ბატონ ზაქარია, მოდით ჩავინიშნოთ კიდევ ერთი მსმენელის შეკითხვები და შემდეგ უპასუხოთ. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. მოკლედ დაგვისვით თუ შეიძლება. დიახ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ხო, აი ბატონ ზაქარიასთან დიახ. სულ არის შეკითხები, რომ აი დეპუტატთან ვერ მიდის ხალხი, ესე არავინ არის. მე პირადად ჩემი დეპუტატია კობაკუბალაძე. თვეში ერთხელ არასებოს თუ არ მივიდა შეძლებიც დაგვარად რაც შემეტანია განცხადება ყველაფერს რავი დადებითად ყვეცდა და თუ ადამიანი არ მიდის თუნდაც ბატონ ზაქარიას ან ნებისმიერ დეპუტატს ეს მათი პრობლემაა ხო ეხლა მინდა ბატონ ზაქარიას ერთი უალტერნატივო კანდიდატურა შემოთავაზო ბატონი კახიშვილი ახლა საპრეზიდენტო არჩევნებში აი მე ვინა ვარ მე გეტყვით რა ხა არ მინდა მე დავასახელო. კარგით, მადლობა საპრეზიდენტო არჩევნებზე უნდა მოგვიანებით იმედია მოვასწრებთ საუბარს. დიდი მადლობა ბატონ ზაქარია დავიწყოთ. ეს პირველი შეკითხვა იყო დავიმახსოვრე მე მგონი დავიმახსოვრე. პირველი შეკითხვა იყო ჩვენი მსმენელის რომ ვთქვათ რამდენად გათვლილი იქნება ისეთი რისკები როგორც არის ლარის დევალვაცია. ვთქვათ დაგროვებითი საპენსიო სისტემაზე გადასვლის შემთხვევაში. მეორე რამდენად გათვალისწინებული იქნება ინფლაციური ინფლაციური ნიშნავს ფასების ზრდის დინამიკა, რომ 180 ლარი ხომ არ აჯობებსო, 5 დაცლის შემდეგ 500 ლარის მსყიდულობით უნარიანობასო და ჩვენნაირ ქვეყანაში რამდენად გაამართლებს ეს სისტემა. და იმ ანაბრების ბედი ხო არ ეწევაო? დიახ, ეს ფული სადაც იქნება მიბარებული, ხომ არ დაიკარგებაო. ანუ ჩვენმა მსმენელმა საკმაოდ კვალიფიცირად ჩამოაყალიბა რისკები, რა რისკები შეიძლება ამ რეფორმას თანსდევდეს. სწორედ ამიტომაც ვამბობ მე, რომ ქვეყანას ჩასწარებელია კარგი, გასწორებული რისკები დათვლილი საპენსიო რეფორმა ყველაფერა ჩვენმა მსმენელმა ასე კვალიფიცირად ჩამოაყალიბა, ყველაფერი ეს იყოს გათვლილი. რა თქმა უნდა, თუ ეს ვერ დაგვაზღვევს ინფლაციური რისკებისაგან, დევალვაციის დინამიკისაგან, თუ ვერ დაგვაზღვევს ეს დაგროვებითი სისტემის დრო დაგროვილი თანხის დაცულობისაგან და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, არა. მაგრამ თუ ეს რისკები გათვლილი იქნება და ამ რისკებს კარგად დავითვლით, მოგეხსენება დღეს საზღვაო კომპანიები რისკების მართვით ცხოვრობენ. საზღვაო კომპანია მართავს ისეთ რისკს, როგორც არის ეთყვა, მიწისძვრა, ავტოსახსაო შემთხვევა, სიკვდილის რისკსაც კი მართავს, რომელიც მხოლოდ ღმერთის ხელშია. ანუ ადამიანების განვითარება ინდონეზია მისულა, ადამიანმა უკვე შეძლო ძალიან ბევრი რისკი დაეთვალა მათემატიკურად და სწორი ფინანსური სქემა შეეთავაზებიენ, რომ უამრავი ადამიანია მსოფლიოში, რომელიც დაზღვეულია სიცოცხლეც კი და თქვენ ალბათ დამეთანხმებით, პატრიციულ მსმენელო, რომ ადამიანის სიცოცხლე მხოლოდ ღმერთის ხელშია. მაშინ სადაზღვევო კომპანიებს გაკოტრებულები უნდა იყვნენ ადამიანის სიცოცხლესაც ააზღვევენ, ხო? ეს რომ არ ექვემდებარებოდეს კანონზე ომიერებას და იმ რისკების ჯანსაღ და უსაფრთხო დათვლას, რის გამოც საზღვაო კომპანიები არათუ კოტრდებიან, არამედ უფრო მდიდრდებიან და უფრო მეტ შემოსავალს შეუძლობენ წლიდან წლამდე. მეორე შეკითხვა იყო დეპუტატების ხელფასებს შეეხებოდა. დიახ, უფრო შეკითხვა არ იყო, უფრო წუხილი იყო, რომ განსხვავება, თქვათ, შემოსავლებს შორის ერთი შემიძლია გითხრათ, დღეს საქართველოს პარლამენტის წევრი შრომის ანაზღაურება, რომელიც სხვების შრომის ანაზღაურებაზე მეტი ჩანს და ყვირის, გახლავთ 132 ადგილზე საჯარო მოსამსახურეების შრომის ანაზღაურების შორის. აი რაიონის მერსად და რაიონის ხელმძღვანელს უფრო მეტი ხელფასი აქვს, ვიდრე საქართველოს პარლამენტის წევრს. ჩვენ გვაქვს 200 ლარი ხელფასი, დარიცხული ხელფასი, რაც ნიშნავს იმას, რომ 1600 ლარს გვაძლევენ ხელზე, რომ არა დანამატი პარლამენტის წევრის ხელფასი არის 200 ლარი. მოგესალმებით, პარლამენტის წევრებმა უარი განაცხადეთ პრემიების მიღებაზე, 2003 წლის 1 იანვრიდან საქართველოს პარლამენტის არც ერთ წევრს არ მიიღია პრემია. დღეს პარლამენტის წევრი იყოს მხოლოდ ხელფასს, აი 200 ლარია და დანამატი. და ბატონ ზაქარია, ჯერ კიდევ გასული წლის ბოლოს გახმა
გამოვიდა ინფორმაცია, თითქოს არის რაღაცა ინიცირებული, რომ უნდა გაიზარდოს დეპუტატის ხელფასი. ამას მოყვა ასთან სხვადასხვაობა, რა თქმა უნდა, უკმაყოფილება და ეს შეესაბამება რეალობას. ნინო, ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი მაყურებლის ცნობიერი და მაყურებლის ორიენტირება იყოს ჯანსაღი და სწორი. თუ ჩვენს სმენელს, ანუ ჩვენ ამორჩევას ვანდობთ რჩეულის არჩევის უფლებას, ამ რჩეულმა ამ თავისი მოვალეობის ღირსეულად გაძღოლისთვის 132 ადგილზე არსებული ხელფასი არ უნდა იყოს. დღეს საქართველოს ჩვენ ნინო ვირჩევთ ხოდ სამ პირს. საქართველოს პრეზიდენტს ვირჩევთ ხოდ, საქართველოს პარლამენტის წევრს ვირჩევთ ხოდ და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელს ვირჩევთ ხოდ. საკრებულოს წევრებთან ერთად. ეს არის ის სულ რამოდენიმე ჩამოსათვლელი ადამიანებსაც ვირჩევთ. და ვამბობთ საპარლამენტო მმართველობის რესპუბლიკაზე გადავდივართ და პარლამენტის წევრს საუკეთესო რჩეულს ვანდობთ ჩვენი ქვეყნის განვითარების ხელმძღვანელობას დროის შეზღუდულ 20 წლიან პერიოდში, მაგრამ ხელფასის მიცემა არ გვემეტება. ანუ ვამბობთ, რომ 2000 ლარიც ბევრია, არ მივცეთ 2000 ლარიც. აქედან გამომდინარე, ვიმეორე, მე არ ვარ იმის მომხრე, რომ პარლამენტის წევრის ხელფასები უზომოდ მაღალი იყო, მაგრამ მე არ მიმაჩნია სამართლიანად ის, რომ დღეს ნებისმიერი სამინისტროს, ნებისმიერი მუნიციპალიტეტის მეორე და მესამე რანგის ჩინოვნიკს უფრო მაღალი ხელფასი ჰქონდეს, ვიდრე საპარლამენტო მმართვის ქვეყანაში პარლამენტის წევრს ჰქონდეს 132 ადგილზე არსებული ხელფასი. ასე რომ აი აქ ალბათ არგუმენტებით უნდა ვიმსჯელოთ, არგუმენტებით უნდა მივუდგეთ და არა იმ ცუდი ბალანსით, რაც არსებობს მართლაც, რომ შემოსავლიანს და მაღალ შემოსავლიანებს შორის ბალანსი რომ არსებობს ძალიან დიდი, ხო, ზოგ ძალიან 300 ლარიანი ხელფასი აქვს და 300 ლარიანი ხელფასის კვალობაზე 2000 ლარიანი თუ 1600 ლარიანი დარიცხული ხელფასი უკვე ძალიან ყვირის. მესამე შეკითხვა იყო. იცით, იყო შეკითხვა ლევან კობიაშვილთან დაკავშირებით, რომ იგი არის მაჟორიტარიც და მინისტრიც შეეშალა არის. ბატონი ლევანი გახლავთ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, ეს გახლავთ არასამთავრობო დაწესებულება და შესაბამისად პარლამენტის წევრს აქვს უფლება არასამთავრობოების დაწესებულების მუშაობას, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობს. ეს აღიარებული პრაქტიკა არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში. ეს მესამე შეკითხვა კიდევ იყო მაჟორიტარ დეპუტატებთან დაკავშირებით სოხუმსადაც ხინვალზე რო საუბრობთ. არ ყავს თუ არა ვინმე თქვა, დიახ, ჩვენ ყავს საქართველოს პარლამენტში აფხაზი, გაუტონი ადამ მარშანია გახლავთ აფხაზი ეროვნების მოქალაქე, ცნობილი მარშანიების ოჯახიდან, ხოლო როდესაც მე ვამბობ, რომ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა საქართველოს გრძელვადიანი განვითარების უჭირდება, ეს იმას კი არ ნიშნავს მარტო, რომ დევნილებს მივცეთ უფლება, რომ არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. დევნილებს ეხლაც აქვთ არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება, მსაუბრობ იმაზე, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კვალობაზე ჩვენ უნდა გვყავდეს სოხუმის დეპუტატი, გაგრის დეპუტატი, გალის დეპუტატი, ოჩამჩირის დეპუტატი, გულრიჩის დეპუტატი, ცხინვალის დეპუტატი, ლიახვის დეპუტატი, ერედვის დეპუტატი და ეს ხალხი ამ გზით მოხდება ამ ქართველების და ოსების და აფხაზების ინტეგრაცია სახელმწიფო მმართველობის სისტემაში და თუ გავაუქმებთ ერედვის პარტია, გაგრას პარტია და გულრიფშის პარტია ვერ შეიქმნება, კონსტიტუცია კრძალავს ამას და მე ვამბობ, რომ ამ სისტემის გაუქმების შემთხვევაში საარჩევნო სისტემა უკვე ზღუდავს, ბოჭავს სეპარატისტული რეგიონებში მცხოვრები ხალხის ინტეგრაციის პროცესს საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებაში. მე მგონი არ არის თული გასაგები ჩვენი კარგი მსმენელისათვის. კარგი, ბატონ ზაქარია, გადავიდეთ ახლა მორიგ საკითხზე. კობა კობალაძის მინდა გამოვიხმარო და მადლობა უთხრა ბატონ კობას, კმაყოფილი ამორჩეველი რეკავდა, ბატონი კობა ძალიან გულისხმიერი მაჟორიტარი გახდა და მე მადლობა უნდა უთხრა ბატონ კობას, იმიტომ რომ ის როგორ ჩანს კარგი მაჟორიტარია და ცდილობს მოქალაქეებთან კომუნიკაციის შენარჩუნებით თავის წარმომადგენლთა მისიის შესრულებას. ძალიან კარგი და მაგრამ საპრეზიდენტო თავისთვის კანდიდატი წამოაყენა საპრეზიდენტო არჩევნებზე 20 მოგვიანებით იმედია მოვასწრებთ ჩვენ საუბარს. მანამდე მინდა ვისაუბროთ ისევ ამ ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის გამოკითხვებს რომ დაუბრუნდეთ ბატონ ზაქარია. ესე იგი მოსახლეობის სურვილებთან ყველაზე ახლოს დგას ქართული ოცნება. ნუ პროცენტული მაჩვენებელი არის 31. 30%-ია იმ გამოკითხულთა რაოდენობა რომლებიც არც ერთ რომელთაც არც ერთი პარტია არ მოწოდა. ანუ არის თუ არა ეს რაღაცა ნიჰილიზმი მაღალი დონის, როგორ ფიქრობთ თქვენ და გარკვეულწილად აი ეს ხომ არ უკავშირდება იმას, რომ მართლ პარტიას მაინც უჭირს პრობლემების მოგვარება ქვეყანაში? რაღაც პრობლემების მოგვარება უჭირს, რაღაც პრობლემების მოგვარება არ უჭირს. მაგალითად, მე მახსოვს 2012 წელს არჩევნებში გამარჯვების შემდეგ მოქალაქეები მომართავდნენ
სამუშაოს საძიებლად ჯანმრთელობის კურნალობისთვის, ციხიდან შვილის დახსნისთვის, პროკურატურის დევნისაგან ოჯახის წევრების დახსნის და ასე შემდეგ. წამლის შესაძენა და ასე შემდეგ. დღეს მგონებთ მე თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ციხის, სასამართლოს ჯანმრთელობის პრობლემა ხერხემალში გატეხილი. და შეგიძლიათ გითხოთ თითოეულ წარმომადგენელს, ვინც ბრძანდებს ხო წარმომადგენლებს. თუმცა სასამართლოსთან დაკავშირებით ალბათ ბევრი შემოგედავებათ. რაში? აი თუ გავიხსენებთ ახლა ბოლო პერიოდის მოვლენებს, მოსამართლეთა დანიშვნის ტენდენციას, აქ იყო ძალიან დიდი კრიტიკა არასამთავრობო სექტორის მხრიდანაც, რომ ინიშნებიან ან მე ხალხის თვალით უყურებ ნინო. ნახე მე გელაპარაკები აუმრჩეველი რას შეიოდა, არასამთავრობოები რაც შევიან კი არა, ხალხი რაც შეიოდა. და თქვენ ფიქრობთ, რომ საზოგადოებაში დღეს სასამართლოს აქ ესეთი არის ის დამოუკიდებლობის მაღალი იმიჯი გაცდა აქ საზოგადოებას, რომ ეს არის დამოუკიდებელი ინსტანცია და სასამართლო ხელისუფლება ნინო გახლავთ პროფესიული ხელისუფლება. სასამართლო ხელისუფლება იმით განსხვავდება წარმომადგენლ დემოკრატიასაგან, ანუ პარლამენტისაგან და აღმასრულებელი ხელისუფლებისაგან, რომ ის არის მხოლოდ იურისტების ხელისუფლება. იქ სხვა პროფესიის ადამიანს მუშაობის უფლებაც კი არ აქვს. განსხვავებით პარლამენტისაგან, სადაც ყველამ შეიძლება იმუშაოს და განსხვავებით მთავრობისაგან, სადაც კულტურიდან დაწყებული, გარემოს დაცვის პრობლემატიკით დამთავრებული მუშაობენ სპეციალისტები. ამიტომაც ეს იურისტების ხელისუფლება რთულ ეტაპს გადის, ძალიან რთულ ეტაპს გადის, მაგრამ შედარება არ არის 2012 წელთან. მე არ ვარ იდეალისტი, არ ვაიდეალებ სასამართლო ხელისუფლების დღევანდელ მუშაობას, მაგრამ ძალიან წინ არის 2012 წელთან შედარებით. დღეს შეიძლება თქვენ მოიგოთ სასამართლო, არა მარტო ადმინისტრაციული და სამოქალაქო სამართლის სფეროში, არამედ სისხლის სამართლის სფეროში. ეს წარმოუდგენელი იყოს. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გავაიდეალოთ და კმაყოფილებით ტაში შემოვკრათ, ეს მაგას არ ნიშნავს, მაგრამ მე როცა დავიწყეთ ჩემი საუბარი 12 წელს ხალხი რაზე მოდიოდა, მეთქი დღეს არის უკვე 2018 წელი დაიწყო. აი ამ 5-6 წელიწადში მოხდა ძალიან სერიოზული ცვლილება და როცა საუბრობ რომ ხალხი ფულით აღარ დადის და ფულით აღარ ყიდულობს სამართალს, ეს მართლა ასეა. საპროცესო გარიგება ეს იყო ფულში გაყიდული სამართალი. და ეს იყო რამოდენიმე ასეულ მილიონს ლარზე იყო საუბარი, როცა იყიდებოდა სამართალი საპროცესო გარიგების ზედებით ფულში. დღეს უკვე თანხის ოდენობა აღარ ასრულებს სისტემურად და გამსაზღვრულად ადამიანის ციხიდან გამოხსნის თავარ საფუძველს. ასე რომ რაღაცებს ვაგვარებთ, ვერ მოვაგვარეთ სიღარიბე და გაჭირვება ჯერჯერობით, იმიტომ რომ სიღარიბე და გაჭირვების პრობლემის დამარცხება გახლავთ ეროვნული პრობლემა, რომელიც უკვე ჩვენ ქვეყანას 27 წელი აწუხებს და ამის დამარცხება შეუძლებელი იქნება მცირე ეკონომიკის დაძლევის გარეშე. თუ დიდი ეკონომიკა არ გვექნა, ისე ჩვენ უმუშევრობას და გაჭირვებას ვერ დავამარცხებთ. ჩვენ ჯერჯერობით ვერ დავამარცხეთ ისეთი ასევე დიდი ეროვნული გამოწვევა, როგორც არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ასე რომ აი ამ ორი მიმართულებით, რა თქმა უნდა, ჩვენ გვიჭირს. თუმცა იგივე NDI-ის გამოკითხვებს თუ დავესესხებით, 2012 წელს 30% მოქალაქეებისა მიიჩნევდა თავს დაუსაქმებლად, 40% მიიჩნევდა თავს დაუსაქმებლად, დღეს 30% მიიჩნევს თავს დასაქმებლად. თუ ჩვენ ყოველ 5 წელში 10%-ით შევამცირეთ დაუსაქმებელთა რაოდენობა, ესე იგი დაახლოებით ჩვენ 10-15 წელში ეს პრობლემა უნდა დავხუროთ, 10-15 წელში. და 10-15 წელი ქართული ეკონომიკის აღორძინებისთვის არ გახლავთ დიდი, რომ ეკონომიკის აშენებას 1 და 2 წელში ვერ მოახერხებ, ზრდა გვაქვს, ტემპით ჩვენც არა ვართ კმაყოფილი, მაგრამ ზრდა გვაქვს და ეს ხელსახებია. 10% ვიმეორებ, ვინც თავს უკვე დასაქმებლად მიიჩნევს ამ ბოლო 5 წლის განმავლობაში, ეს გვაქვს ზრდა და 10% გაამრავლეთ თქვენ 2 მილიონ მოქალაქეზე და თქვენ მიიღებთ, რომ ესე იგი სადღაც 200-ს მეტი ადამიანმა დასაქმდა ამ ბოლო 5 წლის განმავლობაში, ვიდრე თუ NDI-ის გამოკითხვის შედეგებს დავეყრდნით, ვიდრე მუშაობდა 2012 წელს. კარგი, შევახსენებთ მსმენელს, რომ FM 102-სა და 4-ზე უსმენენ რადიო პირველ აღს. თქვენ შეგიძლიათ თვალი გვადენოთ ინტერნეტ 1TV-ზე და დაგვირეკოთ ტელეფონების ნომრებზე 229192 სტუდიის სტუმარი გახლავთ, sapallamento უმრავლესობის წევრი, დუშეთის, თიანეთის, ბაზალეთის დასახლებების წარმომადგენელი, ყაზბეგის წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში, ბატონი ზაქარია ქუცნაშვილი. ბატონ ზაქარია, ისევ ჩვენ თუ დაუბრუნდებით აი ამ გამოკითხვებს, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ
ოპოზიციის ძირითადი ოპოზიციური ძალა ჯერ კიდევ ქვეყანაში არის ნაციონალური მოძრაობა. ეს ამით ნაციონალური მოძრაობა კმაყოფილია, მაგრამ რამდენად კმაყოფილია ქართული ოცნება, მას მერე ძალიან ბევრი რამ მოხდა, თუნდაც ქართული ოცნების გუნდის შიგნით ბევრი პარტია ჩამოყალიბდა და მაინც ძირითადად ოპონირება გიწევთ ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლებთან. აი, რა დისკომფორტია ეს თქვენთვის და რამდენად ხელისშემშლელი არის? ნუ ხელისუფლებას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ აირჩიოს ოპოზიცია. ხელისუფლება ვალდებულია მიიღოს ის, ვინც არსებობს. ამას უკვე ჩვენი ხალხი, ჩვენი ამომრჩეველი წყვეტს, ვინ უნდა მან იხილოს ხელისუფლებაში, ან ვის სურს მან იხილოს ოპოზიციაში. ასე რომ ჩვენი ფუფუნება არ გახლავს, ჩვენი არჩევანის თავისუფლება არ არის. ეს მოცემულობა, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ და დავიმორჩილოთ. და მაშინ გამომდინარე აქედან, როცა ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი ოპოზიციური ძალა, რა საფრთხეს წარმოადგენს მასთან დაახლოებული მიხეილ სააკაშვილი ქართული ოცნებისთვის? სავარაუდოდ ეს 10% ალბათ არის სააკაშვილის 10% და არის თუ არა ის საქართველოსთვის ერთ-ერთი მთავარი საფრთხე დღეს ამ როგორც ამას ნაციონალური მოძრაობა აცხადებს და მის წინააღმდეგ სასამართლო პროცესები, ეს არის ამ საფრთხეს განეიტრალების ბრძოლობა თუ ეს ცალსახად უნდა განვიხილოთ მართლმსაჯულების ჭრილში? და ნინო საფრთხეში რას გულისხმობენ? სააკაშვილი არის საქართველოს საფრთხე, რას გულისხმობენ? ალბათ სავარაუდოდ ის, რომ ისინი დიდი ხანია უკვე აცხადებენ, რომ აუცილებლად უნდა შეიცვალოს ქართული ოცნება, ეს ხელისუფლებას ალბათ ამას გულისხმობენ. ან თუ ისინი ამბობენ, რომ თქვათ ქართული ოცნების ხელისუფლების დამარცხების შანსი აქვს ხოთ მიხეილ სააკაშვილს, ამას თუ გულისხმობენ. და მასთან ასოცირებულ პოლიტიკურ გუნდს, ნუ ისინი ძალიან ცდებიან, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილს აპატია და არაფრად არ უდევს და საერთოდ არ აინტერესებს ქართული ოცნების დამარცხება. მიხეილ სააკაშვილს დღეს აინტერესებს უკრაინაში ძალაუფლების მოპოვება რამენერად. ასე რომ მიხეილ სააკაშვილს სურვილი არ აქვს არანაირად, იმიტომ რომ იცის რომ ეს შეუძლებელია და მეორეც იცის რომ მეორედ ქართულ ხალხს უკვე ვეღარ მოატყუილებს. აქედან გამომდინარე მისი სურვილი მიმართულია უკრაინულ საზოგადოების მოტყუებისკენ და უკრაინაში ძალაუფლების მოპოვებისკენ, ასე რომ მთელი ბოლო რამდენი წელია ეს თავის ძალისხმევას აქეთკენ მიმართავს, ასე რომ თუ ვინმე ნაციონალი ფიქრობს, რომ სააკაშვილს ან ისინი ედარდება, ან ქართული ხალხი ედარდება, ან თავის იტყვიებს, ან ჩვენ ამორჩევს ატყობს. მიხეილი მუშაობს თავისთვის უკრაინაში მდგომარეობა გაიუმჯობესოს, ძალაუფლება მოიპოვოს, სულ არ აინტერესებს არჩენი ნაციონალური მოძრაობა და არჩენი ქართული ოცნება. კარგით, მაშინ შევეხოთ საპრეზიდენტო მომავალ არჩევნებს. რამდენიმე კანდიდატი გახმაურდა, რამდენიმე სახელი მოქმედი პრემიერის და მოქმედი ჯანდაცვის მინისტრის, თუმცა მათ ორივე უარყვეს, რამდენადაც ცნობილია. და პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ ქართულ ოცნებაში ქართული ოცნება შიდა პოლიტიკური პრაიმერისთვის ემზადება. თავად პრეზიდენტი კი უკვე აცხადებს, რომ ქართულმა ოცნებამ საარჩევნო კამპანია დაიწყო არა კანდიდატების წარმოჩენით, არამედ მის წინააღმდეგ შავი პიარით ეს აქ იგულისხმება, ალბათ ხვდებით ეს შეწყალების შესახებ გადაწყვეტილება სასამართლოსიდან, მას შემდეგ გაკეთა განცხადებები, რომ მარგველაშვილი რეკორდსმენი შეწყალების საკითხში. და სწორედ ამას უწოდებს მარგველაშვილს, რომ მის წინააღმდეგ უკვე დაიწყო შავი პიარი, ვინაიდან მისი განცხადებით არავის არ უნდა უკვირდეს, რომ იგი არის რეკორდსმენი ამ მხრივ, ვინაიდან ვისაც ახსოვს, რატომ უპირისპირდებოდა ის ნაციონალურ მოძრაობას, იმის გამო, რომ ნაციონალურ მოძრაობას ძალიან ბევრი პატიმარი ყავდა და ასე შემდეგ. რას ფიქრობთ, თქვენ ყავთ უკვე შერჩეული გუნდში, ან დაწყებულია უკვე ფიქრი ამაზე და ვის წარუდგენს საქართველოს მეოთხე პრეზიდენტად ქართული ოცნება საზოგადოებას? თუ არის კახი-კახიშვილი დასახელდა ერთ-ერთი მსმენელის მხრიდან? მეხუთე პრეზიდენტად, ხო? მეხუთე პრეზიდენტად კი. ესე იგი, ნახეთ, 2018 წლის შიდა პოლიტიკაში ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი მოვლენა. და მე ვივარაუდე, რომ სულ მცირე 10 კანდიდატი იქნება მეთქი 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში დასახელებული და ეს ვივარაუდე იქიდან გამომდინარე, რომ პოლიტიკური ძალები აცნობიერებენ, რომ პოლიტიკური ჯგუფის კანდიდატი, რომელიც შეძლებს ერთ-ერთი საუკეთესო შედეგის ჩვენებას, ეს იქნება სწორედაც ორიენტირი, ეს იქნება სწორედაც გზავნილი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, რომ უკვე ოპოზიცია შეეცდება ამ თავისი კანდიდატის გამოვლინი და მისი მეორე ადგილზე პოზიციონირებით, მასზე გადააწყოს ამორჩევლის განწყობა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის. ამიტომაც ვინც ამბობს, რომ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებს არ ექნება პოლიტიკური დატვირთვა, მე არ ვეთანხმები, მას ექნება სერიოზული პოლიტიკური დატვირთვა და როგორც თქვათ, მერის
მერის არჩევნებით შეეცადნენ ოპოზიციური პოლიტიკური ძალები გადაეჯგუფებიათ ამომრჩევლის განწყობები თბილისში, ამჯერად შეეცდებიან ისე გადააჯგუფონ ამომრჩევლის განწყობები მთელ საქართველოში. ასე რომ საინტერესო წელიგველის ამ კუთხით უკვე 3 კანდიდატი დასახელდა, უკვე 3 კანდიდატი ცნობილია. კიდევ მე ველოდები, როგორც გითხარით, რომ სულ მცირე 10-მდე გაიზრდება კანდიდატთა რაოდენობა. 3 კანდიდატი თქვენ გულისხმობთ სერგეენკოს და კვირიკაშვილს? არა, მე გულისხმობ, ვინც ოფიციალურად უკვე იკითხება, რომ თავის თავს ასახება ბატონო ნათელაშვილმა უკვე თავის თავი დაასახელა. ჯერ კი გასული წლის დეკემბერი იყო თუ ნოემბერი არ მახსოვს, არ შემეშალოს. ბატონო მარგველაშვილმა თავისი განწყობა გაამჟღავნა, რომ მას სურს. ბატონ მელისაშვილმა თავისი განწყობა გაამჟღავნა, რომ ასევე მას მარგველაშვილს მე მგონი ესეთი გადაწყვეტით ჯერ არ. ბატონმა უსუფაშვილმა ასევე გაამჟღავნა, რომ მას სურს. ასე რომ ნუ გეშინიათ, კანდიდატები გვეყოლება, თან გვეყოლება ბევრი. ქართული ოცნებიდან ჯერჯერობით თქვენს გუნდში არ იცით ვინ იქნება ჯერჯერობით ჩვენ ამ თემაზე არ გვიმსჯელია. რა თქმა უნდა, მე მყავს ჩემთვის ის კანდიდატები ცნობიერებაში, ვინც მე მიმაჩნია, რომ იქნებიან საუკეთესო პრეზიდენტობის კანდიდატები საქართველოსთვის, მაგრამ აქ პოლიტიკური კორექტულობიდან გამომდინარე არ ვთვლი საჭიროდ, რომ ჯერ ხმამაღლა ვისაუბრო ამის თავს. ანუ თქვენს ჩეულს არ დაგვისახელებთ ასეთ. დიახ, მე რამოდენიმეზე ვფიქრობ, საქართველოს საკმაოდ მდიდარი ქვეყანა არის ნიჭიერი და პატიოსანი ადამიანებით და ეს ნიჭიერი და პატიოსანი ადამიანები ყავს როგორც საჯარო სივრცეში, ასევე სამოქალაქო და კერძო სივრცეში. ასევე მე თამამად შემიძლია თითოეული ამ სივრციდან 1-2 კანდიდატი დავასახელო, ვინც ჩემი აზრით ღირსია, რომ იყაროს კენჭი, ვიმეორე ეს იქნება საჯარო სფერო, ეს იქნება სახელმწიფო და კულტურის სფერო, თუ ეს იქნება ბიზნეს და საქმიანი სფერო. ანუ ის თქვენი რჩეული ამ შემთხვევაში ამჟამად ესე იგი პოლიტიკაში არ არის ჩართული. ჩემი სავარაუდო რჩეულები არის ყველა სფეროში, ზოგიერთ სფეროში ორ კანდიდატსაც კი ვხედავ, ის მიმაჩნია, რომ შეიძლება იყოს ღირსეული პრეზიდენტობის კანდიდატი. ასე რომ მე არ მინდა შეიქმნას სურათი, რომ საქართველო დაცლილია ნიჭიერი წარმატებული და პატიოსანი ადამიანებისგან, საქართველო ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანაა, სწორედ ინტელექტუალური და ადამიანური რესურსით და მე სულ ამას ვჩივი ვარ, ნინო, რომ ყველა ხელისუფლების პრობლემა, მათ შორის ჩვენი ქართული ოცნების ხელისუფლების პრობლემა ის არის, რომ მათი მაქსიმალური გამოყენება, მათი მაქსიმალური ჩართულობა არ ხდება. და ზოგჯერ ეს განცდა მრჩება ხომ, ეს განცდა, რომ ჩვენ ბევრი მარგალიტი, რომელიც ჩვენ გარშემო ტრიალებს, ან ჩუმად არსებობს და ჩვენ არ ვამჩნევთ, არ ვეძახით, არ თავთ ამ პროცესში არ ვთხოვთ, რატო რომ ღირსეული, კომპეტენტური და პატიოსანი ადამიანები არ იბრძვიან სკამისთვის. და ისინი როგორც წესით განან ჩრდილში და ნიჭიერ და გონიერი ხელისუფალის ამოცანაა, რომ ჩრდილიდან გამოიყენოს ეს თავდაბალი, მაგრამ ძლიერი ადამიანები, ძლიერი ქალბატონები, ძლიერი ბატონები და ჩართოს ამ პროცესში და მე ვხედავ რამოდენიმეს ასეც საზოგადოებრივი ცხოვრების სხვა სფეროში, საჯაროშიც, კერძოშიც, კულტურაშიც, არასამთავრობო სექტორშიც, რომელსაც შეუძლიათ ბიზნესშიც, ანუ საქმიან წრეებსაც შეუძლიათ, რომ გქონდეთ ამ დონის ამბიცია. არ შეიძლება ამ თქვენს მოსაზრებას ჩვენი საზოგადოება და ფართო აუდიტორია არ დაეთანხმოს, დარწმუნებული ვარ. ბატონ ზაქარია, რამდენად პრობლემატურია საქართველოსთვის სამართალ დამცავების მხრიდან ჩადენილი დანაშაულის გამოძიება? Human Rights Watch-ის ანგარიშზე დაყრდნობით გეკითხებით ამას, სადაც ნათქვამია, რომ ქვეყანას არ გააჩნია დამოუკიდებელი ეფექტიანი მექანიზმი ასეთი საქმეების გამოსაძიებლად და ამ დროს საქმე აღძრული არის ისეთი მუხლით, რომელიც უფრო მსუბუქი და შეუსაბამო არის და რაც თავარი აქ ნათქვამია ის, რომ გამამტყუნებელი განაჩენები ძალიან იშვიათად დგება. არის თუ არა დღეს ეს ერთ-ერთი ხარვეზი ქართული მართლმსაჯულების, როგორ ფიქრობთ თქვენ? და რა გამოწვევაა ეს თქვენთვის ხელისუფლებისთვის? ქართულ მართლმსაჯულებაში საგამოძიებო ორგანოები ნაკლებად მოიაზრება ქართულ მართლმსაჯულებაში. ქართულ მართლმსაჯულებაში ძირითადად მოიაზრება სასამართლო ორგანოები და ნაწილობრივ პროკურატურა, როგორც სისხლსამართლებელი დევნის მთავარი ორგანო. ამიტომაც პრობლემები გამოძიებაში, რა თქმა უნდა, არის ბატონი გახარე საკმაოდ კარგად შეეხო სხვათა შორის თავისი საქმიანობის დაწყებისას ამ პრობლემების გამოყოფას. ნიჭიერი კაცია, მე მივხვდი, რომ ის ამ დარგის სპეციალისტი არ გახლავს და თეორიული ცოდნა არ ქონდა ამ სფეროში. მან სწორად დაინახა რა პრობლემებია დღეს მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს ხაზით, რა პრობლემებია გამოძიების ხაზით, რა პრობლემებია ახალგაზრდა თაობასთან მუშაობის თუ სკოლებში საზოგადოებრივი
კოლექტიური წესრიგის დაცვის ხაზით. ასე რომ ნიჭიერი ადამიანებს მე მაგიტო ვცემ პატივს, რომ მათ შეუძლიათ პრობლემების დანახვა და მე დანახული პრობლემების სწორი მკურნალობა. წარმოიდგინეთ ნინო თუ თქვენ პრობლემებს ვერ დაინახავთ, როგორ უმკურნალებთ მას? პრობლემების დანახვის უნარიც რომ გქონდეთ, ეს არ არის გარანტია რომ მას უმკურნალოთ. თუ ამის უნარიც არ აქვს, რომ პრობლემები სწორად დაინახო, რისი მკურნალი ხარ, ექიმი შეიძლება გამოაჯანმრთელოს პაციენტი თუ დიაგნოზს ვერ დაუსვამს. თუ სწორ დიაგნოზს ვერ დასვამ, პრობლემას სწორად ვერ მოახდენ იდენტიფიცირებას, მაშინ მას როგორ უმკურნალებ, ხო? ეს არ არის მაგის გარანტია, რომ სწორად უმკურნალებ, თუ ვერ დაინახავ, ხო საერთოდ ვერ უმკურნალებ, საერთოდ ვერ მიეხმარები. ასე რომ რა თქმა უნდა ამ სფეროში არის პრობლემები, თუმცა ის კონკურენცია, რაც დღეს არის, თქვათ, მტკიცებულებების სტანდარტის კვალობაზე, რომ სასამართლო ცდილობს უფრო მაღალი დონის სტანდარტის შესთავაზოს საგამოძიებო ორგანოებს, ვიდრე თქვათ ისინი მზად იყვნენ, ფიქრობ ეს კონკურენცია გაზრდის საგამოძიებო ორგანოებში ამ კულტურას. ნუ თქვენიც რო დღეს ჩვენი გამოძიების ორგანოები, ასე თქვათ, დეცენტრალიზებულია, 6 უწყებას აქვს გამოძიების წარმოების უფლება, ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ფედერალური მაგალითად საგამოძიებო სამსახური, რუსეთში არის ფედერალური საგამოძიებო სამსახური. ანუ იქ კონცენტრირებულია ერთ-ორ უწყებაში. ჩვენთან დეცენტრალიზებულია ეს. დისკუსია ეხლაც მიმდინარეობს სხვათა შორის. ხალხი კახიშვილიც იყო ამ დისკუსიაში ჩართული, ხა ჩვენ რადიოს მენო ახსენეთ კაიკაცე და შესაბამისად ისიც იყო ამ დისკუსიაში ჩართული, რა გზით წავიდეთ საგამოძიებო ორგანოების ცენტრალიზაციის კუთხით, რომ შევქმნათ რაღაც საგამოძიებო ორგანო, თუ იყოს ის დეცენტრალიზებული სისტემა, როცა გარემოს დაცვის სამსახურს დაწყებული, ფინანსის სამსახურს დამთავრებული ყველა საგამოძიების დამოუკიდებელ ჩატარების უფლება კანონმდებლობით გათვალისწინებულ სფეროში. კარგი, ბატონ ზაქარია, აი გამოძიებებზე როცა ვსაუბრობთ, ალბათ ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამჟამად მიმდინარეობს გამოძიება სპეცოპერაციასთან დაკავშირებით. ნუ აქ საუბარი არის პანკისის ხეობაზე, ტერორიზმზე, გარდაცვლილ ადამიანზე, ახალგაზრდაზე და ალბათ ძალიან მაღალი სტანდარტებს ითხოვს საზოგადოება, ელის უფრო სწორად და თან საუბარი არის პანკისზე, სადაც თვითონ პანკისში ისმის განცხადებები ბოლო პერიოდში ყოველ შემთხვევაში მასმედიიდან ჩვენ ვგებულობთ, რომ თითქოს ისინი საუბრობენ, რომ პანკისის ხეობაში ვითარება იყო მშვიდი და აი ამ სპეცოპერაციამ რაღაცნაირად თითქოს ძველი პრობლემები წარმოაჩინა. ამავე დროს საუბრები კიდე მესამე ძალის ინტერესებზეც არის. დღეს მაგალითად დიმიტრი ხუნდაძემ თქვენმა კოლეგამ გააკეთა განცხადება, რომ რამდენიმე დღეა პანკისის ხეობაში ოპოზიციის წარმომადგენლები ჩადიან და სიტუაციას ხელოვნურად ძაბავენ. აი ესეთ დროს ჯერ რამდენად იძლევა ხელისუფლება გარანტიას, რომ აქ გამოძიება თავის სიტყვის ისე რომ საზოგადოება ენდოსმას და რამდენად ადეკვატურია ხელისუფლების ქმედება ამ პრობლემასთან დაკავშირებით, თუნდაც აი პანკის იმაყხედველობაში. აი ესეთ ფონზე რაც განცხადებები კეთდება, ეს აქტიურობა შეინიშნება. ნახეთ, სისხლის სამართალს იმიტომ ქვია სისხლის სამართალი. ნახეთ, როგორი აგრესიული სიტყვით ხასიათდება, ხო? სისხლის სამართალი. იმიტომ ქვია ასეთი კაცრი და ზუსტი სახელწოდება, იმიტომ აქვს, რომ სადაც დაიღურება სისხლი, იქ უნდა იყოს სამართალიც. აქედან გამომდინარე, დაიღურა სისხლი და საჭირო სამართალი. და კითხები პასუხგასაცემია, მიმდინარეობს გამოძიება და ამ გამოძიებამ უნდა აჩვენოს რამდენად სწორად მოქმედებდა სპეციალურ დანიშნულების რაზმის თანამშრომელი, რამდენად ჰქონდა ადგილი ამ პიროვნების მხრიდან საფრთხეს, ანუ არის სისხლი, უნდა იყოს სამართალიც. აი ეს არის ძალიან მარტივი, ამიტომაც ანუ იქნება ეს სამართალი, აი ამ კითხვას საზოგადოება. თავი დავანებოთ ოპოზიციას და სამთავრობო სექტორს. აუცილებლად იქნება. ისაც თქვა ცდილობს ოპოზიციური ძალები რომ გააღვიოს ნიჰილიზმი, რომ სისხლი არის, მაგრამ სამართალი არ იქნება, ეს ასე არ არის, იმიტომ რომ მე მახსოვს ძალიან ბევრი გამოსვლები ელისო კილაძედან დაწყებული სხვა ხმაურიანი ჟურნალისტები დამთავრებული, აი დანაშაული არის, მაგრამ სამართალი არ იქნება, დანაშაული არის და ყველამ დავინახეთ, რომ სამართალი დადგა. სამართალი დადგა და მე ეს მომწონს სიმართლე გითხრათ, ასე რომ იმედიანად ვარ განწყობილი, რომ სამართალი იქნება. პანკისში
ჩვენ ჩაგვესრულება, ჩვენს გვეთქმის სიტყვა და მე ვფიქრობ, რომ ხომ უნდა იყოს პროაქტიული ხელისუფლება, აი ზუსტად ასეთ სიტუაციაში, როდესაც ცოტა მეტი სიფრთხილის გამოჩენა ხო არ მართებს, აი აქტიურ შეასრულისხმოთ. მე თუნდაც იყო განცხადებები, რომ უნდა ჩავიდეს წარმომადგენელი ცენტრალური ხელისუფლების ხეობაში, რაღაც ხალხს დაელაპარაკოს, იმიტომ მე ვფიქრობ, რომ საკითხი დგას ხო ძალიან მარტივ თემაზე, რომ გამოძიება იყოს წარმოებული ობიექტურად და კვალიფიცირებულად. აი მაზე საუბარი. ნუ გავართულებთ ახლა, რომ ოპოზიცია ბუნებრივად ცდილობს ქვეცნობიერზე იმოქმედოს, რელიგიური და ეთნიკური ნიშნით აგრესიული გახადოს ეს ხალხი და რასაც ბატონი დიმიტრი ამბობს, ჩაითრიოს დაპირისპირებაში საქართველოს საზოგადოებასთან. ეს მას სურს, მაგრამ მე კიდევ ამბობ, რომ სისხლს სამართლიანობას სურს. არის ეს ხრი უნდა იყოს სამართალიც. ასე რომ პანკიში მოხდება რამე არხოტის ხეობაში მოხდება რამე, ხადას ხეობაში მოხდება რამე, თუ ხანდოს ხეობაში მოხდება რამე, თუ ასას ხეობაში. არანაირი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ჩვენ ვალდებული ვართ, სადაც რამე მოხდება, იმას უპასუხოს სამართალს. ბატონ ზაქარია, ძალიან დიდი დილემის წინაშე დგას საკანონმდებლო ორგანო ნარკოპოლიტიკა. ძალიან ცოტა დრო დაგვსა, ერთ წუთში უნდა გვითხრათ თქვენი სათქმელი, ჰუმანური ნარკოპოლიტიკა, ისე რომ არ მოხდეს ნარკომომხმარებელთა რაოდენობის გაზრდა. დღეს იუწყებათა შორისის კომისია გაიმართა, ზაქარიამაც გამოთქვა გარკვეული მოსაზრებები, რომ იგი ამბობს, რომ იგი ხედავს გარკვეულ რისკებს და მიდგომები გასამკაცრებელიც არის თუ არა თუ შესაბსუბუქებელი და თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად გაუჭირდება პარლამენტს ამ გადაწყვეტილების მიღება? არ არის მარტივი საკითხი, ნინო, თქვენ წარმოედგინეთ, რომ განცდა პარლამენტის წევრთა უმრავლესობაში არის დადებითი, რომ თქვა სუბუქი ნარკოტიკის მოხმარებისათვის ადამიანები არ დავიჭიროთ და პასუხისგებაში არ მივცეთ. ეს არის გავრცელებული განცდა, საზოგადოების განცდა, პარლამენტი ასახავს სწორდაც რომ საზოგადოებაში არსებულ განცდას, მაგრამ დგას ისეთ შეკითხვაა, რომ კი ბატონო, თუ შეიძლება მოხმარებელი არ დავიჭიროთ სუბუქი ნარკოტიკების მოხმარებისთვის, ამ მომხმარებელს სად შეიძინოს ეს? სეგი რა, პლანტაციები გავაშენოთ მარიხუანის, ანუ წარმოება დავიწყოთ მაღაზიებში გავყიდოთ მარიხუანას და სხვა შემთხვევაში გამოდის რომ გაყიდვა უნდა იყოს არალეგალური, ხო? მოხმარება იქნება დეკრიმინალიზებული, გაყიდვა იქნება კრიმინალიზებული. სად იყიდოს ამ მარიხუანის მომწევი სურველმა? გამოდის მიპასუხეთ, სად უნდა იყიდოს? ხო, რავით, რთული კითხვაა. ხო, ასე გამოდის რომ თუ ჩვენ წავალთ იმ ნაბიჯზე რომ დეკრიმინალიზაცია მოახდინოთ მარიხუანის, ესე იგი უნდა დაუშვათ რომ პლანტაციები გაშენდეს და ვიღაცა ვაჭრობა დაიწყოს. თუ ვიღაცა ვაჭრობა დაიწყოს, მაშინ გამოდის რომ დეკრიმინალიზებული გვექნება არა მარტო მოხმარება, არამედ წარმოებას, ხო? და თუ წარმოების დეკრიმინალიზებაზე გადავდივართ, გამოდის რომ ესე იგი შეესევა საქართველოს ახლა განსაკუთრებით მთიან რეგიონებში კარგად ყვავის ის ყაყაჩუა თუ რაც არის, ძალიან კარგად ხარობს და შეესევა მაშინ და სიმინდის და ლობიოს მაგრო დაწესავენ შენ იმას რა ქვია ყვავილს და ეს გვინდა რომ ჩვენი სოფლის მეურნეობა ამ მიმართულებით გამითარდეს, ასე რომ მე არ ვაბაიბურებ თემას, სერიოზული თემაა, ვაცნობიერებთ რომ არ უნდა დავიჭიროთ, მაგრამ თქვა საკითხო, თუ ადამიანს უფლებას ვაძლევთ რომ მოწიოს, სად შეიძინოს მან ეს მოსაწევი? მაღაზიაში თუ იმ მაპატეთ ბარიგასთან და მაღაზიაში შეძენის შემთხვევაში რა ვქნათ, ესე იგი ჩვენი სოფლის მეურნეობა გარდავსახოთ ახალი კულტურის გაშენებაზე? კარგით, ბატონ ზაქარია, ალბათ ხმაურიანი განხილვები გველის პარლამენტში ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით მინდოდა კიდე კითხვების დასმა, მაგრამ ვერ ვასწრებ, დასრულდა ჩვენი გადაცემა. შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, რომ დღეს ჩვენს კითხვებს პასუხობდა დუშეთის, თიანეთის, ბაზალეთის და ყაზბეგის დასახლებების წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში. ზაქარია ქუცნაშვილი, მადლობა ბატონ ზაქარია მობრძანებისთვის, მადლობა ხმის რეჟისორს თამარჯანიაშვილს, ლელა ვაშაკიძე გადაცემის რედაქტორი და მე ნათი არველაძე, ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.